დღევანდელი შეხვედრა ორგანიზებულია გერმანული ფონდის, კონრად ადენაუერის ფონდის მიერ. Ეს არის ფონდი, რომელიც მჭიდრო კავშირშია ევროპულ სახალხო პარტიასთან, კონსერვატიულ გაერთიანებასთან, რომლის წევრიც არის ნაციონალური მოძრაობა. Ისე რომ მათ, როგორც ჩანს, სურდათ გაეკეთებინათ არჩევნების წინ გარკვეული ღონისძიება ნაციონალური მოძრაობის მხარდასაჭერი. Მაგრამ სამწუხაროდ ეს ღონისძიება მთლად ასეთ ვერ გამოვიდა, იმიტომ რომ მე ვერ ვნახე ის მოწვეული სტუმრები უცხოეთიდან, ვინც თავიდან იყო გათვალისწინებული და პროგრამაში წერია. ყველანი ბოლო მოვლენების გამო საკმაოდ შეშფოთებულნი არიან იმის თაობაზე, თუ რა ხდება. ძირითადად საუბარი მიდიოდა იმაზე, რომ არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე სიტუაცია არის გაურკვეველი. ვინ იგებს, ვინ აგებს, იმდენად ახლოსაა ორი ძირითადი პოლიტიკური ძალა ერთმანეთთან. ასეთი შეფასება იმ ხალხისგან, რომელიც ცალსახად ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები არიან, მოგეხსენებათ, ბევრს ნიშნავს. იმიტომ რომ დღემდე ეს ხალხი ამბობდა, რომ კოალიცია ქართული ოცნებამ შეიძლება 10-15% მიიღონ და ასეთი თავდაჯერებულები უყურებდნენ მომავალს. მაგრამ აი დღეს უკვე ამაზე მიდიოდა მსჯელობა, რომ ხო, აი ვინ მოიგებს, ვინ წააგებს და მერე რა იქნება ქართულმა ოცნებამ, რომ მოიგოს, შეძლებს თუ არა კოოპერირებას, თანამშრომლობას პარლამენტში ნაციონალურ მოძრაობასთან. ხო, აი ამაზე საუბრობენ დღეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ევროპაში. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს მაინც და მაინც სათქმელი აღარაფერი დარჩათ. ახლა იშველიებენ იმას, რომ ზოგადად დემოკრატია არ არის სრულყოფილი, ადამიანები არ სრულყოფილები, რაღაცები შეიძლება შეგვეშალა. ჩვენ გონია, რომ ძალიან ბევრი რამ შეეშალათ და 1 ოქტომბერს ამაზე პასუხი გაეცემათ.